აფხაზეთი არის მისტიკა ჩემთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ მისი ისტორია, მისი მითოსი, მიწა მთლიანად არის მისტიური და ეს მხდი აისახება ხალხსაც, იმიტომ რომ ჩემთვის სახუმელობა არის კარმა, რომელიც ლეიტმოტივად გასდევს ხოლმე ჩემს ცხოვრებას, განსაკუთრებით რთულ პერიოდში, როცა მახსენდება ვინ ვარ და მახსენდება ჩემი გენები, ძალებით ვიფსები, მაგრამ თან იმხელა პასუხისმგებლობაა. იმხელა პასუხისმგებლობაა, რომელიც ანუ სულ მუდმივად მიბიძგებს მოქმედებისკენ. თუ დაიკარგა კულტურა და მიწას თუ გამოიცლება საკრალური მნიშვნელობა, მაშინ ადგილი უბრალოდ ლოკაციად გადაიქცევა და ამ შემთხვევაში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ უფრო ადრე ცხოვრობდა, ვინ იყო აბორიგენი მოსახლეობა. იმიტომ რომ აფხაზეთი არ არის მარტო გეოგრაფიული ადგილმდებარეობა, ეს არის ენერგეტიკა. ომი უკვე ცადეთ და აწე ალბათ მშვიდობის დროა. აფხაზეთს ვეტყვი მასიმიორკ. აფხაზებს სარაბარაბზე აფსვოიც აფხაზებო.